ჩვენი რეპორტიორი ლიკა მეგუთნიშვილი უნდა შემოგვერთეს, რომელიც გვეტყვის, როგორ მიმდინარეობს რეგიონებში საარჩევნო პროცესი. სულ რამდენიმე წუთის წინ გავრცელდა ასევე ინფორმაცია ისვედის მიერ, რომელიც ამბობს, რომ მარნეულში ბიულეტინების ჩაყრის შემთხვევები კიდევ დაფიქსირდა და ეს იყო 22 საარჩევნო უბანზე. როგორია ზოგადად ქვეყნის მასშტაბით მდგომარეობა? ლიკა გვეტყვის, ლიკა დღემში დავის. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ათია, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. ნამდვილად შეგვიძლია ვთქვათ, რომ დღევანდელი დღის ეპიცენტრში არის ცალსახად მარნეული. იქ ნახეთ სულ ცოტა ხნის წინ, როგორ გაბათილდა, ასე ვთქვათ, ბიულეტინები ერთ-ერთ უბანზე. ახლახანს კი საარჩევნო პროცესი მარნეულის მეოთხე უბანზე ფიზიკური და სიტყვიერი დაპირისპირების ფონზე მიმდინარეობდა. ქართული ოცნების წარმომადგენლები, კოალიცია ძლიერი საქართველოს წევრებს დაუპირისპირდნენ. დაპირისპირება მას შემდეგ დაიწყო, რაც საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის დამკვირვებელს გიორგი გოცირიძეს მარნეულის მეოთხე უბანზე კომისიის წევრი და ასევე უბნის გარეთ უცნობი პირი თავს დაესხა. ფიზიკურად შეეხნენ ასევე ტევე პირველის გადამღებ ჯგუფსაც. ამ წუთებში შემთხვევის ადგილზე მარნეულში ქართული ოცნების თავმჯდომარე ამირან გიორგაძეც იმყოფება, როგორც ჩვენს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია ცხადყოფს. მე ვარ პარტიის თავმჯდომარე. ქართული ოცნების და ვარ საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელი. ამირან გიორგაძე. ამირან გიორგაძე. დიახ, რა ამერე. აი თქვენ ახლა ამ ყველაფერზე პასუხისმგებლობას იღებთ, რაც აქ დატრიალდა. რა დატრიალდა რა? ჩემს ოპერატორს ფიზიკურად გაუსწორდნენ პირდაპირ. რა თქვია, როგორ მეკადრება პირდაპირ ეთერში ჩემს ოპერატორს ფიზიკურად გაუსწორდნენ და გულანძღეს და გვაგინეს. რამაგარი პროვოკატორი ხარ? მე პროვოკატორი კი არა, ჟურნალისტი ვარ. რატო შეიგინე? იმიტომ რომ თქვენი პარტიის წარმომადგენლები ჩემს ოპერატორს აგინებდნენ და ჩაწერდნენ. ვინ აგინებდა? აი ბიჭი, სახელი არ ვიცი, ყველა სახელი ვერ მეწოდინება. გო შევიდა თქვენი ხარდამჭერი და ის რა თქვია იმას ვინ ჩემი ხარდამჭერი ხელი შეეხო თქვენი პარტიის ხარდამჭერი ვინ ვინ ჩემი პარტიის ხარდამჭერი მე აქ მოვედი პროცესის გასაშუქებლად პროვოკაციებს მოდიხართ რა არაფერი არ გამოგივათ რა არაფერი დღეს დასრულდება თქვენი ბოგინი დასრულდება დღეს მარნეულში ცოტა ხნის წინ ძლიერი საქართველოს ლიდერებიც ჩავიდნენ. კოალიციის ლიდერი ბადრი ჯაფარიძე ამბობს, რომ საარჩევნო უბნებთან არსებული სურათი ცხადყოფს, რომ ქართული ოცნება არჩევნებს დამაჯერებლად აგებს. ოპოზიციონერი ლიდერის თქმით, სულ რამდენიმე საათია დარჩენილი, რათა ხელისუფლების მარცხი უკვე ციფრებით დადასტურდეს. ყველგან ცდილობენ ასეთი მანიპულაციებით, ასეთ ზემოქმედებით, რომ რაიმე შედეგს მიაღწიონ, მაგრამ ეს გადაწყვეტილი ამბავია, ქართულს არის დამარცხებული. ჩვენ დაგვჭირდა რამდენიმე საათი იმისათვის, რომ ოფიციალური ციფრები დადასტურდეს მათი დამაჯერებელი მარცხი, მაგრამ არ მივცემთ არცერთ უბანზე საშუალებას, რომ ზემოქმედება მოახდინონ ჩვენს არამოქალაქეებზე. თითოეული ხმა უნდა დავიცვათ. ხო, დაიწყო ზეწოლა კომისიაში ჩვენს წარმომადგენლებზე, მათ შორის აქ მარნეულში, როგორც ჩანს, აქ რაღაცა უდე ქონდათ მომზადებული გაყალბების და ეს ბუდე ჩამოუშალეთ და ძალიან ნერვიულობენ და ჩვენი კომისიის წარმომადგენლის სამსახურში რეკავენ ახლა და ითხოვენ, რომ ის რაღაც მასზე ზეწოლა მოხდეს, რომ გაუშვებენ სამსახურიდან თუ არ შეწყვეტს გაყალბებაში ხელი შეშლას და მინდა გითხრათ, რომ არავინ არ აპირებს გაჩერებას, იმიტომ რომ სამსახურს კი არა, სამშობლოს ვკარგავთ. სავარაუდო დარღვევებით მიმდინარეობს საარჩევნო პროცესი ქუთაისში, ერთ-ერთ საარჩევნო უბანზე. მიმდებარე ტერიტორიაზე მიკროავტობუსებში არიან მობილიზებული საჯარო მოხელეები სპეციალური სიებით, თუმცა ისინი აღნიშნავენ, რომ ეს არა საარჩევნო, არამედ საქორწინო სიებია. ვინ გირეკავს? რა სიები, ვისაც სადაც? სადა არის სიები, სადა, აი. რასიებია და ქორწილში პატიჟობ ხარ ხო იმისები? ქორწილში პატიჟებ საარჩევნო უბნის. აბარა. უბნის წინ? უბნის წინ არ დივარ ხო? რატომ დამანეთ რა რა და უნდა განახო შენ ჩემი გორძილისია კაცო ვინახა შენ საარჩევნო უბნის წინ დგახარ არ დივარ საარჩევნოვანი არის ძი კაცო კილომეტრში ეგ ეგ შენ ტვინ არის თელი ავტობუსი დგახართ აი ავტობუსი ჩემია ეცარ თუ გაინტერესებს ეცარ წინ გავდივარ ვინ გირეკავთ ბატონო ვისესაუბრებით ვინ ამოწევს რატომ ვიყავით შეყვარებული მირეკავ ჩემი შეყვარებული ჩემი შეყვარებული დიახ ჩემი შეყვარებული ვისაუბრები დიახ მე ამოწევს რატო იყო ტემები ჩემს შეყვარებულს ვესაუბრები და ასა მოწევს რა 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 უბრალოდ იყვნენო და მაგიტომ გეკითხე შეყვარებულს ვესაუბრები ან ცოტა კალბადონო თქვენ ქართული ოცნების დეპუტატი ხართ ხო დიახ საკრებულს დიახ და რატომ ხართ უბანთან
უბანთან მივეცი ხმარა გუნდების სახლში. 20 წუთის განმავლობაში რასაკეთებს უბანთან? 20 წუთის განმავლობაში ველოდები მანქანას. რა არის? რეაქციამდე საარჩევნო უბნებთან ახლოს მიკროავტობუსებში მოქალაქეები სიებით არიან მობილიზებულები. გარდა ამისა, ოპოზიციის წარმომადგენლის თქმით, მართველ პარტიას სხვადასხვა უბანზე ეგრეთ წოდებული ძველი ბიჭებიც ჰყავს მობილიზებული. თქვენ არ უნდა სვამდეთ საარჩევნო? რატო არ უნდა სვამდი? ახლა იმას ყარო. დაი ნაგლი ხარ მე შე. სიები რატო გაქვთ? როგორ? სიებით რატო ხართ აქ? ცოტხე და სიებით ეხ ხარ ასაც მშობეთ ამდენ ხალხო სიებით რატო ხართ? სადმაგ სია დეიჯა. რაისია? სიები რატო გაქვთ? სადმაგ სარა ნაღამგეიკა გააფუჭია. რატო გაქვთ სიები გეკითხებით? თქვენ იმბრძანდებით? აშენის აქ. თქვენ იმბრძანდებით? აშენის აქმია. პირადი ნომრებით რატო ხართ? სიები რატო გაქვთ? როგორ არა გადაღებული მაქვს? დასვია რა უფლებით მოვდივართ? თქვენ გეხართ საარჩევნო უბანთან? მოგშორდით არა საარჩევნო უბანთან პირადი ნომრებით და სიებით? ყველა უბანზე არის ესე იგივე მდგომარეობა. მობილიზებული ყავთ ეგრეთ წოდებული ძველი ბიჭები, ოღონდ ეგრეთ წოდებული ძველი ბიჭები, იმიტომ რომ არაფერი არ აქვს ამათ ძველ ბიჭებთან საერთო ჩვეულებრივი დასეთკებად აქცია. ეს ხელი კლება მეს ადამიანები პოლიციის ნასეთკები არიან ჩვეულებრივი და ყველა უბანზე აქ დგანა და უნდა დაკონტროლონ ვინ ვის მისახ. ჯერჯერობით ეს არის ჩვენს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია. გარდა ამისა, სულ რამდენიმე წამის წინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ გარდაბანში კერძოდ თესალოს 53 და 54 საარჩევნო უბნებზე გამოირთო ელექტროენერგია და იქ ჯერჯერობით პროცესი არის შეფერხებული. ტევპირველი ავრცელებს ამ ინფორმაციას, რასაკვირველია, BMG აუცილებლად გადაამოწმებს ამ ყველაფერს და შემდეგ უკვე განახლებული ინფორმაციით დაგიბრუნდებით და შევაჯამებთ რა ხდებოდა დღის განმავლობაში რეგიონებში და ჯერ კიდევ ასე თქვა საათნახევარი არის დარჩენილი და მიმდინარე მოვლენების განვითარებისამებრ დაგებრუნდებით პირდაპირ ეთერში. მადლობა ლიკა მეგუთნიშვილს, რომ ამაც რეგიონებში არსებული ვითარება გაგვაცნო, რომ ეს დღის განმავლობაში პერიოდულად ახლდებოდა BMG TV-ს ეთერის განმავლობაშიც.